მე ესე ვფიქრობ. აი რა ფსიქოლოგიური დასკვნა, რა დასკვნა უნდა დაწეროს ფსიქოლოგიური ცირამუამ? ფსიქოლოგია ესეთი ქალბატონი ნანა ცირამუა. და სხვათა შორის მერთხელ მე ადვოკატთა ასოციაციის ტრეინინგებზე ვიყავი და ეს ქალბატონი შემოვიდა იქა და ლექცია წაგვიკითხა ჩვენ. აი ამ ქალმა, რომელიც ქუთაისის საქალაქო სასამართლოს იქ სააპელაციო მოსამართლეს მიუვარდა სახლში და იქ ესე იგი ობსტრუქციები მოაწყო, შეიძლება ეს ქალი საერთოდ რაღაცა ამან დასკვნა დადოს, ან ეს ბავშვებთან შეუშვათ, როგორც შეიძლება ადამიანი ფსიქოლოგი იყოს და მიუვარდეს ვიღაცა სახლში, სახლთან და ტერორი მოუწყოს ხალხო. აი და მერე აპროტესტებენ, ეს ხო გააკეთეს სასამართლოსთან, აი რაც ეხლა განახებთ მე, აი ეს საშინელება. და მერე არიან აღშფოთებულები, რომ რატო დაგვსაჯესო, აი ამ ფაქტის მერე რაც ეს იკადრეს. ამაღლებელს, ჩვენს კოლეგას რამე დაემართება ციხეში. ეს კაცი ხედავ? არ შეიძლება. თავისუფლება მზიანს! თავისუფლება მზიანს! თავისუფლება პოლიტპატიმრებს! თავისუფლება პოლიტპატიმრებს! მოვედით იმიტომ, რომ მისი ბრძანებით არ მოხდა მზია ამაღლებელის ადმინისტრაციული, უფრო სწორედ სააპელაციო საჩივრის განხილვა, რომლითაც მზია დარჩა ივანიშვილის პოლიტიკურ ტყვეობაში. ამით საქართველოში არსებული ყველა სამართლებრივი ინსტრუმენტი ამ ეტაპზე ამოწურულია. მზია უკვე 15 დღეა ჩვენი კოლეგა ქალთა ციხეში შიმშილობს, მის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას ემუქრება საფრთხე და მოსამართლედ წოდებულმა ოქრო პერიშვილმა უნდა იცოდეს, რომ მის კოლეგებს გვახსოვს ყველა იმ მოსამართლედ წოდებულის გვარი სახელი, რომელიც მზიას პოლიტიკურ ტყვეობაში ამყოფებს და ყველა იმ მოსამართლეს მივადგებით სახლთან და კართან და მთელ სამეზობლოს და მთელ მოსახლეობას გავაგებინებთ ამ მონა მოსამართლეების გვარებსა და სახელებს. მზია არის ივანიშვილის პოლიტიკური ტყვე, ივანიშვილის დიქტატორის ტყვე, თავისუფლება მზიას, თავისუფლება პოლიტპატიმრებს და ვიბრძოლებთ იქამდე, ვიდრე ის არ იქნება თავისუფალი. მზია შიმშილობს და მისი ჯანმრთელობა საფრთხეშია და ჩვენი მოსამართლე, ეგრეთ წოდებული მოსამართლე ძალიან მშვიდად კვირა დღეს ისვენებს და ძალიან კარგად გრძნობს თავს, მაგრამ ჩვენ გვინდა ეს ყველაფერი გავაგებიოთ, რომ ჩვენც ვიცით მათი სახელები, ვიცით თუ რა გააკეთა და რას აკეთებს ამ ქვეყანაში უსამართლობას რო აკანონებს. ამიტომ მისი მეგობრები, მისი კოლეგები მოვედით იმისათვის, რომ გავაპროტესტოთ და ხმა გავაგონოთ ამ მოსამართლეს, თუ ამას მოსამართლე ქვია. აი ეხა ეს აქცია ხო ჩატარდა. ეხა თქვენ წარმოგიდგენიათ ამ მოსამართლეს ყავს ოჯახი, ყავს ბავშვები. და ეხა მისი ბავშვები რო შეხედავენ, მისი ოჯახის წევრები რომ მოვარდა ჯგო, ბრბო ხალხისა და ყვირიან აი ამ მოსამართლის შეურაცხყოფელ ფრაზებს. მერე რო იქ ეხლა კოქტეილები არ ესროლეს მოლოტოვის იმას, რა ქვია, იმ სახლს. ეს არ არის ფსიქოლოგიური ტერორი, მეგობრებო? და უკვირთ რომ რატო დაგვაჯარიმა, მერე უკვირთ რომ რატო დაგვაჯარიმა რომ მოსამართლემო, აი ეს ქმედება რო ჩავიდინეთ. მზია ამაღლობელის მხარდამჭერი აქციის ცხრავე მონაწილე ოლიგარქი სასამართლომ 5000 ლარით დააჯარიმა. ქუთაისის სასამართლომ ფსიქოლოგები, ჟურნალისტები, მუსიკოსები, აქტივისტები, პედაგოგები მოსამართლე მალხაზ ოქროპირაშვილის სახლთან გამართული მშვიდობიანი და ხანმოკლე აქციის გამო სამართალდარღვევება ცნო და სამოქალაქო პროტესტისთვის ჯარიმა დააკისრა. პროცესი დილიდან ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. ნინუცა კეკელია ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის რა ხდებოდა დღეს პროცესზე და რა განცხადებები გაკეთდა მისი დასრულების შემდეგ. გისმენ ნინუცა. თავდაპირველად უნდა იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა, ამას ვიმეორებდი ჩვენ მთელი დღის მანძილზე, რომ ბრალდება, ადმინისტრაციული ბრალდება, რომელსაც ედავებოდნენ ცხრა დაკავებულ პირს, რომელთა შორის კარგად ვიცით, რომ არიან მომღერლები, ჟურნალისტები, მასწავლებლები, სამოქალაქო აქტივისტები, ითვალისწინებდა 15 დღიან პატიმრობას და მოლოდინიც არსებობდა ასეთი, რომ 15 დღიან პატიმრობას შეუფარდებდა ივანიშვილის სასამართლო ქუთაისის საქალაქო სასამართლოში। საქართველოში განსაჯერის სკამზე მსხდომ პირებს. თუმცა, როგორც ცოტა მოგვიანებით გაირკვა შემდეგ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ დააყენა შუამდგომლობა და მოითხოვა ჯარიმა 5000 ლარიანი გირაოც ჯარიმის შეფარდების, რაც დააკმაყოფილა ქუთაისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ ნინო ქათამაძე, ლადო აფხაზავა, გელა მთივრიშვილი, მაია ცირამუა, მათი კოლეგები, დანარჩენი ხუთი პირი დააჯარიმა ქუთაისის საქალაქო სასამართლომ 5000 ლარიანი ჯარიმით, იმის მიუხედავად, რომ მათ კანონდარღვევა არ ჩაუდენიათ, მშვიდობიანი საპროტესტო აქცია ჰქონდათ არასამუშაო საათებში მოსამართლის საცხოვრებელი სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე, ისინი გამოხატავდნენ პროტესტსა და სოლიდარობას მზია ამაღლობელის მიმართ, მხოლოდ იმის გამო, რომ სააპელაციო სასამართლოს მოსამართლემ მოქრო პირაშვილმა არ მიიღო განსახილველად სააპელაციო სასამართლოში მზია ამაღლობელის სარჩელი. გეგევან ფილაური სომხეთის ადმინისტრაციულ სამართალდამცველად საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცველთა კოდექსის 174 პრიმარული მეოთხე ნაწილით და ადმინისტრაციული საღოლების სახით შეაფარდოს ჯარიმა 5000 ლარის ოდენობით. ნინო ქათამაძე ცნობილთა სამართალდამცველად საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცველთა კოდექსის 174 პრიმარული მეოთხე ნაწილით და ადმინისტრაციული სახლების სახით შეაფარდოს ჯარიმა 5000 ლარის ოდენობით. მაია ცირამუა ცნობილთა სამართალდამცველად საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამცველთა კოდექსის 174 პრიმარული მეოთხე ნაწილით და ადმინისტრაციული სახელის სახით შეაფარდოს ჯარიმა 5000 ლარის ოდენობით. სამართლო სასამართლო. სოლიდარობა მზია ამაღლობელს. 45000 ლარი რეჟიმს. სოლიდარობა მზიას. რეჟიმს 45000 ლარი. ცხადია, რომ გებული ქონდა და მზად ვიყავით ამ ბრძოლაში, რაც არ უნდა სასჯელი მიგვეღო, ბოლომდე გავყოლოდით. პოლიციელებიც იყვნენ, რომლებიც არ მოვიდნენ, არ გაგვაფრთხილეს, ამაზეც ბევრი არ მიგვითითეს ამის შესახებ. ჩვენ ვიფიქრებდით და მე პროტესტი ჩემთან დარჩებოდა, მაგრამ რაიმე გზას ვიპოვიდი, მაგრამ იცით მე რა რისკებს ხედავ, რომ ჩვენ პროტესტის გამოხატვის თავისუფლების ყველა გზას გვიჭრიან ნელა-ნელა. ესე იგი, პროტესტის ყველა გზას გვიჭრიან. ამას ამბობს ფსიქოლოგი და ბავშვთა ფსიქოლოგია, იმიტომ რომ ბავშვების ფსიქოლოგიაზე საუბრობს ეს ლექციებს. მე მაინტერესებს, აი ხა შენ მართლა აი ბავშვთა ფსიქოლოგიაზე რო ლაპარაკობ. აი ეხლა იმ მოსამართლეს როგორ ფიქრობ, იქ სახლში ბავშვები არ აყავს, რო იქ ქუჩაში რო იქ სახლთან რო აქცია მოუწვე? მაინტერესებს, ესე იგი თქვენ რატო არ ფიქრობთ, რომ ადამიანებს რო შეურაცხყოფას აყენებთ ქუჩაში, ოჯახებთან რომ მიდიხართ, რა შუაშია თუ იმ მოსამართლის გადაწყვეტილება არ მოგწონს? ადექი გაასაჩივრე, ეხლა მე რომ მოვიდე თქვენთან ქალბატონო ცირამუა და სახლში რო გაგინოთ, გლანძღოთ, ეს არის კორუმპირებული, ეს არის გრანტებზე გაყიდული, დოლარების დოლარი თუ არა იყო, ნაბიჯს არ გადადგამს, გაზულუქებული, გრანტებზე მჯდომი, მოგეწონებათ თქვენ ესა? არა, მოგეწონებათ რომ ეს მოისმინოთ, არ ვიცი შვილი გყავთ თუ არა, მოგეწონებათ თქვენმა შვილმა რომ ეს მოისმინოს? და პროტესტის ფორმა თუ გინდა გააპროტესტე პარლამენტთან, თუ გინდა გააპროტესტე სადღაც წადი, ეს სახლში მივარდნები რა უბედურება. შენ რა ფსიქოლოგიაზე უნდა ილაპარაკო? შენ საერთოდ ამის მერე რომელმა ორგანიზაციამ უნდა აგიყვანოს შენ ტრენერად, ან რომელმა და დასკვნა უნდა შეგიკვეთოს შენ რაღაცა ფსიქოლოგიის შესახებ. აი ესეთი საზოგადოება შექმნა დასავლეთმა. ესე იგი ტერორს უწყობენ ყველას ეს ხალხი, გესმით თქვენ? და მე ვფიქრობ, რომ ამაზე უნდა იყოს უმკაცრესი რეაგირება. თქვენ ეხლა წარმოგიდგენიათ სააკაშვილის დროს მოსამართლის სახლთან რომ ვინმეს ეგეთი რამე გაებეთა? გაციბირებული იქნებოდა. და 5000 ლარი რატო დაგვაჯარისო? მე ვფიქრობ ძალიან ესეთი ჰუმანურად მოიქცა ეს სასამართლო. 5000 ლარი კი არა 60 დღიან პატიმრობას ითვალისწინებს. 60 დღე უნდა გაეშვით იმაში პატიმრობაში. რომ ხვალ ძეგ სხვამაც არ გააკეთოს ეგეთი რაღაცა. უამრავ ჯერ არ ყოფილა შემთხვევები, მეც არ მომწონებია მოსამართლის გადაწყვეტილება და რა ვდგი ხა სახლში მივიდე და ვლანძღო და ვთათხო. ეს ტვინგაყინული ხალხი გავიგე, მაგრამ შეიძლება თავი რომ მოაქვთ კიტრივით რაღაცა ვიღაცეებს, რომ ჩვენ აი ვართ ფსიქოლოგები, ჩვენ ვართ ესე იგი ხელოვანები. ჯერ თქვენი ნათამაში როლი მანახა, თქვენი რაღაცა პოზიტივი მანახა პირიდან პირს რო გააღებთ, გინების და ლანძღვის მეტი არაფერი არ ამოდის იმ პირიდან. ზოგჯერ მეუხერხულება მართლა ამ გადაცემაში ისეთი რაღაცების გაშვება მიწევს, მართლა აი უხერხულ მდგომარეობაში ვარდები. ტყ რაღაცა აი ორი სიტყვა, სამი სიტყვა, ესე იგი 300-ზე გაშვება და რაღაცა და ბოდიში და ეს აი ეს არის ნორმათიქცა საზოგადოების. რუსკი ვაენნი კარაბლი იდი ისა. რო არა ეტყობა რაღაცა იცით რა არის? ნათქვამია რა, აი ფრო მას აქვს ნათქვამი ფროიდს, რომ სექსუალური დაუკმაყოფილებლობა იწვევს აგრესიას. ამდენი სექსუალურად დაუკმაყოფილებელი ქალები რა უბედურებაა კიდე რა. მაგრამ ეგ გასაგებიც არის, იმიტომ რომ იმდენ პიდარასტებთან გიწევს ნაცებთან ურთიერთობა, ეს მაგათ ხო კაცობა არა აქვთ ამდენ ბოდიში და ეს სექსუალურად დაუკმაყოფილებელი ქალები ამიტომაც არიან აგრესიულები. ამიტომაც არიან აგრესიულები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. თორე რა უბედურებაა მართლა სულ ბოდიში და ეხლა არ მინდა იმ სასქესო ორგანოებზე იმის აქცენტების კეთება. რა იყო ჩვილო, რა გინდათ, ვინა ხართ, რა არის რა უბედურებაა, რა არის? და ეს ქართველი ქალი ამას ამბობს ზოგჯერ აი მწხვენია ამ გადაცემას უცხოეთშიც უყურებენ და მწხვენია აი ქართველი ქალებზე დაგვეკარგა შთაბე. მე კიდევ ერთხელ რომ ყველაზე არ მაქვს საუბარი რა ღმერთმა დაგვიფაროს რომ ამას მრავლობიძე ვამბობდე და ვიძახდე მრავლობიძე და ქართველ ქალების ზე მქონდეს ყველაზე საუბარი, მაგრამ დიდი ნაწილი ხო ესე არის ხო? რა უბედურება, აი არ ვიცი, მე არ ვიცი, აი კატასტროფის წინაშე ვდგევართ რა. და მერე გამოვლენ და რაღაცა მაღალ მატერიებზე დაგვიწყებენ საუბარს. და ომი, აბა, ომი არ გინდათ რა, ესეთი ფრაზები რო ისმის ხოლმე მათი განცხადებებიდან. აი გაუგებარია ყველაფერი ეს მეგობრებო და იცით რაშია საქმე? აი ხა ინფორმაცია გავრცელდა აგერ საკმაოდ ისეთი საინტერესო, რომ აი ომზე რო ლაპარაკობენ, ზელენსკიმ განაცხადა, რომ ის აპირებს კონტრაქტი გააფორმოს 18-დან 25 წლამდე ახალგაზრდებთან უკრაინულ არმიაში მსახურებისათვის და წელიწადში საკონტრაქტო თანხა იქნება 24,000 დოლარი. ეხა თანხა საკმაოდ ისეთი არის ნორმალური, მე ვფიქრობ, მაგრამ უკვე იქამდე მივიდნენ 18 წლის ბავშვების გაშვებაზე არის საუბარი უკრაინულ არმიაში. თქვენ ატყობთ რაზეა საუბარი? აი რომ მოგადგებათ ეხლა აი ნანი ბრეგვაძეს მინდა მივმართო და ეკა მამალაძეს, არ ვიცი რამდენი წლის ბავშვები ყავთ მათ. და კიდე იმ ვიღაცეებს, იმ პერო გარჭობილი იმეებს, იქ რო გოგლი მოგლიზე რო გაზრდილი ყავთ ჩვილები. რო დაიწყოს მართლა ომი? აი 18 წლის ბავშვებიდან რო იქნება ის რა ქვია აღრიცხვა, მერე იქნებით თანახმა რომ თქვენი შვილები გავიდნენ, წავიდნენ ომში? აბა ომი არ გინდათ? ხო, აბა ლაპარაკობთ რომ ისა უკრაინაში საქართველოს ბედი წყდება. აგერ არის წადით და წადით და იომეთ რა. და მერე კიდე რა მაინტერესებს, იცი, რატო არის ის რომ ეს აი ომში წასვლას თავი დავანებოთ? აი ეს გუბაზა სანიკიძეს, აი ეს გუგულავას, აი ეს სააკაშვილის, ბარამიძის, დეკანოსიძის შვილები რატო არ ხდება ადმინისტრაციული ჯარიმის სახდელების ქვეშ? აი ეს სხვისი შვილები რო ჯარიმდებიან და სხვისი შვილები რო მიდიან ციხეში, თქვენი შვილები ომში კი არა, მიტინგზე არ გამოყავთ, იმაში გადამალული ყავთ. თქვენ ომში გაუშვებთ თქვენ შვილებს, რა ღმერთმა დაგვიფაროს, ეს არავის ვის არ მინდა, მაგრამ თქვენ ომში კი არა, კაცო, იმან გამოვიდა, მახსოვს, უსუფაშვილი იყო, გახსოვთ ალბათ და მეო ჩემ შვილებსო, კაცო, რა სისულელეაო, მეო ჩემ შვილებსო ომში როგორ გაუშვებო, მეო პირიქითო, ჩემი შვილიო, რასაც იტყვისო, ისე უნდა გადაწყვიტოსო, ბედნიერებისთვის არისო გაჩენილიო და აი ესე უნდა იყოსო, ესე უნდა მოიქცესო. გახსოვთ ალბათ ეს განცხადება მისი, რომ როგორ განაცხადა ამ კაცმა თავის შვილთან დაკავშირებით. აი ხა მე მოვნახე კიდევაც ეს მისი განცხადება და მინდა მოგასმენინოთ აი ეს რაც თქვა ბატონმა უსუფაშვილმა. ჩვენ ჩვენს შვილებს არ ვეუბნებით, რომ თქვენ ჩემო შვილო, აი დავტოვე სახლში ახლა, რომ შენ დაიბადე და გაგაჩინეთ იმისთვის, რომ სამშობლოს გმირულად უნდა შეეწირო. მე ამას არ ვეუბნები შვილებს. მე ვეუბნები, რომ შვილო, თქვენ დაიბადეთ და შეიქმენით და გაჩნდით ამ ქვეყანაზე, რომ იყოთ თავისუფალი და ბედნიერი. ჩვენ აი ეს არის ყველა აი ამ ლიბერალის, ეს განასახიერებს აი ამ ლიბერალური სექტის სახეს. შენ უნდა ბედნიერებისთვის დაიბადო. მარტო. კენედიმ თქვა, შენ იმას ნუ კი ნუ კითხავ ამერიკას, რა გაგიკეთა ამერიკამ, არამედ კითხე შენ თავს, შენ რა გაუკეთე ამერიკასო. შენ ქვეყანასო. ანუ ამერიკაშიც კი თვლიან, რომ სამშობლოსთვის უნდა გაწირო თავი. ეს არის ნორმალურ ამერიკელებზე მაქვს საუბარი და არა იქ ეხლა ამას არ უნდა შვილი გაუსვას ომში და გამოდიან და ესენი დღე არ ჩაივლის ორი ქართველის გვამი არ ცხედარი არ ჩამოიტანონ უკრაინიდან. კი მაგრამ თუ ასე თვლით, თქვენი შვილებს რატო არ აგზავნით უკრაინაში? არა, გეკითხებით, გინახიათ თქვენ რომელიმე ნაცმოძრაობის ლიდერის შვილი წასული უკრაინის ომში? არა, გეკითხებით, ვინმე წასულა უკრაინის ომში, ან ნაციონალურ მოძრაობის ლიდერის, ან რაიონული შტაბის, ან მაგალითად, რა ვიცი მე, ვინმე წასულა თქვენგან? თქვენ გინდათ, რომ პირტიტველა ქართველი ბიჭების სისხლზე თქვენი კარიერა აიწყოთ. მე თითოეული ქართველი, რომელიც იქ უკრაინაში იღუპება, გული მტკივა, ვინც არ უნდა იყოს, ამას არა აქვს მნიშვნელობა ნაციონალია თუ არ არის ნაციონალი. საქართველო შენ ვინ მოკლა, შენ ვინ მოგცა შვილი დასაკარგავიო, ნათქვამია. ჩვენ ისედაც მცირერიცხოვანი ერი ვართ, არ გვყავს ჩვენ ჩვენ ისე უნდა გავიმარჯვოთ, მეგობრებო, რომ აი ჩვენი მოწინააღმდეგეებიც გამარჯვებული იყვნენ ჩვენთან ერთად და ეს ხალხი სამსხვერპლოზე უშვებს თავის, ესე იგი, სხვის შვილებს და თვითონ გამოდიან და აი ამას ლაპარაკობენ, აი მოგასმენინებთ. არ ვეუბნებით, რომ თქვენ ჩემო შვილო, აი გავტოვე სახლში ახლა, რომ შენ დაიბადე და გაგაჩინეთ იმისთვის, რომ სამშობლოს გმირულად უნდა შეეწირო. მე ამას არ ვეუბნები შვილებს. მე ვეუბნები, რომ შვილო, თქვენ დაიბადეთ და შეიქმენით და გაჩნდით ამ ქვეყანაზე, რომ იყოთ თავისუფალი და ბედნიერი. ჩვენ და ეს ამას საუბრობს ყოფილი თავდაცვის მინისტრის მეუღლე. ხიდაშელიც ხო ასე ფიქრობს, ეხლა სუსუფაშვილი და ქალი იყო თავდაცვის მინისტრი, რომელიც ესეთი აზროვნება აქვს, რომ შვილმა როგორც გადაწყვეტს, ისე უნდა მოიქცეს. თურმე მოვალეობა და ვალდებულება არ არის, რომ სამშობლოს ემსახურო. აი მაგალითად ისრაელში სირცხვილად ითვლება კაცი თუ სამხედრო სავალდებულო სამსახურს არ მოიხდის. მე მყავს მეგობარი მაგალითად, რომლის შვილიც ისრაელის მოქალაქეა და იქ მსახურობს ისრაელში და აი რო მოდის, ესე იგი ეს რაღაცა გარკვეულწილად ის რაღაცა ეს მოსვლა, ეს რაღაცა თავდაცვის სამინისტროდან უწყება, რომ აი რო უკვე უნდა წავიდეს, გაწვევის დრო არის რაღაც და სიხარულით მიდის იქ იმ და არავინ ქალს არ გამოგატანს ისრაელში თუ კი ჯარში არა ხარ ნამყოფი. ეხლა ამათ სიმართლე რო გითხრა, ქალი არ უნდათ ისედაც, ამათ ქალი რაში ჭირდებათ, იმიტომაც არიან ეს გამწარებული ქალები ნაციონალების დარბიან და იმ სასქესო ორგანოზე აქვთ აქცენტები და ყვირიან, იმიტომ რომ არ ვიცი, სექსუალურად დაუკმაყოფილებელი ოცეულები და ასეულები დარბიან რუსთაველზე, მაგრამ ფაქტი ერთი არის მეგობრებო, რომ ჩვენ გვეუბნებიან, რომ უკრაინას უნდა დავეხმაროთ და თვითონ თავიანთი შვილები გადამალული ყავთ იქითკენ. და არ იჩენენ იმას, რა ქვია, გარკვეულწილად ვალდებულებას, რომ დაეხმარონ აი ამ მოძმე უკრაინას და აგერ უკრაინა კიდე 24,000 დოლარს თავაზობს თითოეულს, ვინც კი 18 წლიდან დაიწყეს უკვე გაწვევები თითოეულს საკონტრაქტო სისტემით, ვინც კი აი ჯარში წავა და ეს უნდათ ამათ, აი ეს ყველაფერი. და ვერ ეღირსებით თქვენ ამას, ვერ ეღირსებით, რომ აი ეს სისტემა შექმნათ საქართველოში და ასეთი სისტემით იყოს ჩვენი ქვეყანა აწყობილი თქვენს იმაზე რაღაც გარკვეულ დაკროლზე. თქვენ ამას ვერ ეღირსებით. და ბევრი რომლებმაც გამოაჩინეთ თქვენი თავი, რომ რას და როგორ მოქმედებთ, მალე თქვენი ადგილი იქნება ისტორიის სანაგვეზე. ისედაც კი ხართ პრინციპში ისტორიის სანაგვეზე, მაგრამ. საბოლოოდ ქართველი ხალხი გამოგიტანთ განაჩენთ. აი ახლა იმ დღეს აი ეს გავრცელდა ინფორმაცია, ერთ-ერთმა ქალბატონმა დაწერა ეს ინფორმაცია, რომ აი მოსამართლესთან და ეს მოსამართლეებზე არიან ძალიან დაგეშილები ბოლო პერიოდში, რომ რაღაცაო, აი ვაჩვენოთ ესე იგი, აი ამ ქალბატონის სურათი, მეგობრებო. ეხლა მოიცადეთ, ერთი განახებთ. ესე იგი ამ ქალბატონის ბიოგრაფია იმას ქნეს, რა ქვია, გამოიტანეს, რომ თურმეო, აიო, ისაო, რუსეთში დაამთავრაო, იქო სასწავლებელიო. ვანახოთ აი ეს ქალბატონი, მოსამართლე, რომელზეც არის დაგეშილები და აი ამ ქალბატონმაო შეუფარდაო იქო პატიმრო ადმინისტრაციული ჯარიმაო სახთელებიო და როგორ შეიძლებაო რომ აი ესეთი მოსამართლეები ყავდესო. ესე იგი როგორი ბულინგი მიდის თუ ატყობთ უკვე ამ მოსამართლეებზე, რომ ესე იგი ვინც კი აი ამისთან რამეს ციცინო მოსიძე არის აი ეს მოსამართლე, ვინც განახეთ მე თქვენ ბატონებო და ესე იგი მთელი აი ამ მოსამართლის ბიოგრაფია არის გამოტანილი, რომ გალის რაიონის სოფელ შეშელეთის აკადემია დაამთავრა ამ ქალბატონმა, შემდეგ ტექნიკური უნივერსიტეტი, მერე მოსკოვის იურიდიულ ინსტიტუტში ჩაირიცხა და დაამთავრა მერე შემდგომ ჯავახიშვილის იურიდიული ფაკულტეტი 96-ში. და აი ამ ციცინო მოსიძეზე არის ეხლა დაგეშილები აი ესენი, ვანახოთ ეს სურათი, რომ ესე იგი როგორო ესე იგი გამოიტანაო და არის აი ამაზე აქვთ საუბარი. ნეტა ესეთი მოსამართლეები იყვნენ ძალიან ბევრი საქართველოში. რა გინდათ, რას ერჩით ეხლა ამ ქალბატონს, რომ თქვენ არ გაგამართლათ და თქვენი დაცვის ქვეშ მყოფები მიმართ არ გამოიტანა ის გადაწყვეტილება, რომელიც თქვენთვის იყო სასურველი? მე კიდე ერთხელ ვიმეორებ. სანამ ამ ქვეყანაში დაცული არ იქნება პოლიციელი, მოსამართლე, იგივე ჩინოვნიკი, საერთოდ ქვეყნის დაცვაზე და თითოეული ჩვენთანგანის დაცვაზე ხო ლაპარაკი ზედმეტი არის, იმიტომ რომ თუ თავს დაცულად არ გრძნობს მოსამართლე, რომ გადაწყვეტილების შემდგომ მასთან სახლში არ მივარდებიან და ესეთი განცდა ექნება, რომ ვაიმე ჩემთან სახლში როგორ იქნებიან ჩემი შვილები, ვინმე ხო არ მივარდა, მაშინ რა სამართლებრივი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს მოსამართლემ? ესენი არიან უკვე ვაბანკზე მიდიან. უკვე კადრულობენ იმას, აი რისი ისი აი რაღაც აი უკვე აი არც ერთ ჩარჩოში არ ჯდება. ამიტომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი ხელისუფლებამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება შესაბამისად და აი ამ ადამიანების მიმართ უნდა იქნეს გამოტანილი უმკაცრესი გადაწყვეტილებები. უმკაცრესი გადაწყვეტილებები. აი ეს 60 წლიანი ადმინისტრაციული პატიმრობა რო უკვე დადგინდა, ეს კარგია, იმიტომ რომ იქნება იქ მაინც რაღაცა ცოტა დაფიქრდნენ თავიანთ აი ქმედებაზე. აი ახლა ეს ვაჟბატონი ცოტათი ტვინი შეეცვალა აი ამ გაბიტაშვილს, რო ჩამობრძანდა იქიდან აბუ-დაბიდან, რაღაც სხვანაირად დაიწყო, მაგრამ ქართველი ხალხის რისხვას ვერავინ ვერ გაექცევა, იმიტომ რომ აი სულ რო არ მომწონდეს რომელიმე დეპუტატი, მაგალითად სადღაც საფრანგეთში რო დადის ან ინგლისში ხელისუფლების წარმომადგენელი, აი ჩემთვის გამაღიზიანებელია ის რომ ქუჩაში ვიღაცა მოგაძახოს რაღაცა, რანაირად შეიძლება, ბიჭო, თუ არ გინდა აგერ არის ტელევიზიაში თქვი, აგერ არის რაღაც მაშინ თქვი, პარლამენტში თქვი, რა უბედურებაა ეს, რა წესია, ვინ და ან როგორ შეიძლება პირიდან ამოგივიდეს ის რომ ისაო რა ქვია საჭმელშიო უნდა ჩავაფურთხოთ. თქვენ ფურთხისგან გაკეთებულებო თქვენა მართლა რა, ის ბუღაძე რო დისერტაციას გაცვევინებდათ ფურთხის იმაში, რა ქვია, შეფურთხებაში. სააკაშვილის ფურთხისგან გაკეთებულები ხართ თქვენ ყველანი რა. თქვენ ადამიანები არა ხართ და თქვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ ხართ ცხოველები, მაგრამ ცხოველებსაც აქვთ რაღაც ინსტინქტები. ეხლა აი ლომს რო რაღაცა პატარა შველი შეხვდეს, იმას არ შეჭამს. მაგრამ თქვენ ადამიანი, აი კიდევ ერთხელ ქუჩაში რო იყოს და რაღაცა დავარდნილი გადაულით, გადათელავთ რა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ბოლომდე საქმის მიმყვანები და ნახევარ გზაზე საქმე არ უნდა დავასრულოთ. ჩვენ გვაქვს საქმე იმ ხალხთან, რომლებიც ჩვენ ეროვნულ გმირებს, სამშობლოსთვის თავდადებულ ადამიანებს, რომლებმაც სიხარული აჩუქეს ქართულ ხალხს, იმათ მოღალატეებს ეძახიან და აი მოღალატეებს კიდე გუნდრუქს урკვევენ. აი ზოგჯერ არ მინდა მეგობრებო რა, აი გუშინ არ ვიცი იცით, აი მოვისმინე ერთ-ერთ გადაცემაში გამოვიდა ერთი ადამიანი, რომელთანაც მე საკმაოდ ისეთი რაღაც ურთიერთობა მქონია და აი მე საერთოდ ადამიანურ გრძნობებს და ადამიანურ ურთიერთობებს ძალიან დიდ უპირატესობას ვანიჭებ და ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ერთი პერიოდი, როდესაც ადამიანთან ერთად იბრძოდი რეჟიმის წინააღმდეგ, გვერდიგვერდ იყავით, რაღაცა სუფრაზე მჯდარ ხართ, რაღაცა გიბძოლია, რაღაცა ადამიანური გრძნობა გაქვს მის მიმართ და რო ხედავ, რომ ეს ადამიანი აი დაეცა და წუმპეში არის. გამოდის ეს ადამიანი, არ მინდა გვარსახელს არ დავასახელებ, კიდე ერთხელ ვიმეორებ, მაგათგან განსხვავებით მე არ ვარ ისეთი, რომ ყველას, აი ზოგჯერ კი არ უნდა გადაუარო, გადაურბინო, მაგრამ არა ვარ ეგეთი, იმიტომ რომ რაღაცა მაქვს მაინც ისეთი, რომ აი ბოლომდე ვერ ვიმეტებ ამა. გამოვიდა და ლაპარაკობს იმის შესახებ, რომ აიო, პოლიტიკური ნიშნითო კაცო, რო დაიჭირესო ესო, ეს მეგი გოგიტიძეო, მეგი გოგიტიძე კი არა, ეს ბოდიში და ეს ქალბატონი რო იყო აქციაზე ეხლა ეს, რო ყვირის თან და რო მღერის რა, გიჟივით რო იქცევა რა. და აი ეს ცირამუებზე და იმეებზე და აი მსახიობებზე ქონდა აქცენტი და ისა. აიო, ესენიო როგორ შეიძლებაო, რომ აიო და იმას ქნაო, დასაჯო, გესმით, იმიტომ რომ ესენი ხო თავის იმას გამოხატავენ პოზიციას, რა მოხდაო მოსამართლესთან მივიდნენ. მე მაინტერესებს ახლა იმ პოლიტიკურ აი რაღაცა პარტიის იმ წარმომადგენლებს მინდა მივმართო. აი თქვენ სახლთან რომ მოვიდეს და ესე შეურაცხყოფა გაყენოთ, ეს ნორმალურია, მისაღები არის? აი რა დააშავა თქვენი ოჯახის წევრმა, რატო უნდა აგოს ოჯახის წევრმა პასუხი იმაზე, რასაც აკეთებს მაგალითად არასწორს თუნდაც ადამიანი? ეს ნორმა არის საერთოდ? და ამას ამბობს ადამიანი, რომელსაც რაღაცა იმასთან, უსამართლობასთან მებრძოლის ისა აქვს, მანტია. მე ვხედავ როგორ დაეცა ადამიანები, რომ აი ვინც კი რაღაცა იმ სამართლიანობაზე ლაპარაკობდა, დღეს აი ერთადერთი იმას არ იძახიან, ნაცმოძრაობას უჭერთ მხარს, თორე არავითარი განსხვავება აღარ არის უკვე. ხალხო, კარგით სირცხვილია, თქვენ მის წარსულს ეცით პატივი. გასაგებია, რომ ხელისუფლებაზე ხართ გაბრაზებული. მეც ამ ხელისუფლებისგან არაფერი პრივილეგია არ მიმიღია, რამე თანამდებობა მივიღე ამათგან, რამე მივიღე საერთოდ. თქვენზე მეტი ვიბრძოლე იმ რეჟიმის წინააღმდეგ, ბევრ თქვენთაგანზე კი, ეხლა ბევრი ჩემზე მეტი გააკეთა, მაგრამ მე დავტოვე სახელმწიფო სამსახური, აწყობილი მქონდა საქმე, კარგი ისა მქონდა თანამდებობა, წამოვედი და დავიწყე ამ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა. და იმის შემდგომ ამ ვებძვი ამ ნაცმოძრაობას და არც თანამდებობა მოუცია ჩემთვის არავის, არც პრივილეგია მოუცია, არც ფინანსები მოუცია ჩემთვის არავის. არაფერი. და რა ვქნა ეხლა ავდგე და აი მე ამათმა არ დამაფასეს და არც მინდა არაფერი მაგათი სიმართლე რო გითხრა, მაგრამ ნუ რაღაცა ყურადღება და ელემენტარული რაღაცა შეიძლება რო იყოს ეხლა ბოლო-ბოლო დამოუკიდებლობის დღე რო არის და მთელ იმას ნაცხროვას და აი ნაცბოზებს ეძახით, სიცხვილეა რა, ხალხსაც მაინც უნდა დაუძახო, აქ მარტო ჩემზე არ არის ლაპარაკი. ხო და რა ვქნა ეხლა გამწარებო, თქვენ პარლამენტში მაინც იყავით ზოგიერთები. ეხლა ძიძიგური რო გამოვა და ბიძინა ივანიშვილს აგინებს. აი სირცხვილი არ არის ხალხო? ცალ-ცალი კალოშით მიხვედი პარლამენტში და მილიონერი ხარ უკვე. ეკა ბესელია რომ დგას აი ამ ბაია ბაბუცა პატარაიას და აი ნაცხროვის გვერდით. აი უკანასკნელ, აი მე ვიცავდი ეკა ბესელიას, როდესაც მას ჰქონდა დაპირისპირება იმ სასამართლო საკითხებთან დაკავშირებით, მეგობრებო, მაგრამ ეხლა ვნანობ ამ ყველაფერს. ნანობ. იმიტომ რომ შედალოცვილო, ესე იგი შენ გამოდის რომ იმიტომ უპირისპირდებოდი. აი მე კიდე ერთხელ გეუბნებით ხალხო. ეს ხალხი ვინც სააკაშვილს უპირისპირდებოდა, რეალურად იმიტომ კი არ უპირისპირდებოდა, რომ რაღაც სააკაშვილი არ არამედ უნდოდა რაღაცა თანამდებობები მიეღოთ, პრივილეგიები მიეღოთ. როგორც კი ეს პრივილეგიები, თანამდებობები მათ ვერ მიიღეს, ეხლა დაკარგეს უფრო სწორედ, იმიტომ რომ ბევრს ქონდა ეს პრივილეგიები, ხა სამი მოწვევის პარლამენტში რო იქნები, ხო არ უნდა დაბერდე იქ არა? როგორც კი ფსის მიღმა აღმოჩნდნენ, იმ წუთასვე დაუპირისპირდნენ, ესე იგი, ხელისუფლებას და დადგნენ ნაცების გვერდზე. ძიძიგურები, ბესელიები, გოგიჩაიშვილები. ეხლა გოგიჩაიშვილს ეგონა გუშინ რო დააკავებდნენ, ალბათ ქართველი ხალხი დაიძრებოდა მის წინ, რამხელა წარმოდგენა აქვს, ზოგს თავის თავზე გაგიკვირდება რა და ამიტომ მე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ ლაფში რაღაცა იცით რა, რაღაცა თუ გაგიკეთებიათ ვიღაცას ერთი ორი კაი საქმე, ისე ნუ გააკეთებთ, რომ. ის ერთი ორით დაავიწყდეს ყველას რა და აი გადაირეცხოს ეს თქვენი მოქმედებით ის ბრწყინვალე რაღაცა თუ გქონდათ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ყველა ადამიანში არის რაღაცა ნათელი. არ არსებობს ადამიანი სულ ყველაფრივ იდიოტი და ნაძირალა და არარაობა იყოს. ყველა ადამიანში რაღაცა თლად თუ გადაშენებული არის, ახლა მაგალითად ეხლა სააკაშვილში არაფერი ნათელი არ არის, მაგრამ არის ხო ვიღაცეებში რაღაცა. ამიტომ ის დრიტა გააღვივეთ თქვენში და დაუბრუნდით იმას, რაც იყავით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კიდევ სანამ დრო არის. მაგრამ მე ეჭვი მეპარება, რომ თქვენ რამე გამოგასწოროთ, იმიტომ რომ ნაცობა არის რაღაცა ჩოფიანი ძაღლის ვირუსივით არის.